თითოეული ოპერატორის სახელით მინდა მადლობა გადავუხადო ყველა მოქალაქეს, რომელმაც მიზნობრივად გამოიყენა 112 და ჩვენთან სხვადასხვა კრიზისულ სიტუაციებში ითანამშრომლა. Მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ მოქალაქეების დახმარებით არის შესაძლებელი ცენტრის ეფექტური მუშაობა. ამიტომ მადლობა ყველა მოქალაქეს, ვინც რეკავს 112-ზე და ინფორმაციის კორექტულად მიწოდებით ეხმარება ოპერატორ დისპეჩერებს ეფექტურ მუშაობაში. ასორმეტის სახელით მინდა მადლობა გადაუხადო საპატრულო პოლიციის, სასწრაფო სამედიცინო დახმარებისა და სახანძრო სამაშველო სამსახურების თანამშრომლებს. ჩვენი მხრიდან მოქალაქეებისათვის დროული დახმარების აღმოსაჩენად მომიჯნავე სამსახურებთან გუნდური მუშაობა უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. მინდა ყველა თანამშრომლის სახელით მადლობა გადავუხადო ასორმეტის ადმინისტრაციას, სასიამოვნო გარემოსა და სათანადო პირობების შექმნისთვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ასევე სტრესული სამუშაო გამომდინარე, ვგრძნობთ მათ თანადგომას და მხარდაჭერას.